Kutaisis botanikur bakhshi Evropis sastavlo universitetis ghiakaris dghe gaimarta. Ghonisieba gatsnobit khasiats atarebda, romlis parglebshits universitetis studentebma dainteresebul abituriendebs sastavlo programebi. Gegmebi da svadasva shetavazebebi gaatsnes. Ghonisiebis meore natsilshi ki studentebma ukve mat mier universitetshi migebuli kulturuli tsodna gamoavlines da mtsire kontserti moazves. Ეს ქუთაისში ბოტანიკურ ბაღში მოეწყო ევროპის სასწავლო უნივერსიტეტის ღია კარის დღე. დღევანდელი დღე არის გაცნობითი ხასიათის, გაცნობით ხასიათს ატარებს. ჩვენ გვინდოდა რა ადგილობრივებთან მოგვეწყო შეხვედრა, წარგვედგინა ჩვენი სტუდენტები, გაგვეცნო ჩვენი უნივერსიტეტის შიდა პროგრამები, რაც მე მგონი წარმატებით გამოგვივიდა დღევანდელ დღეს. ჩვენ ვართ კერძოდ მოცეკვავეები და მომღერლები, სტუდენტები ამ უნივერსიტეტის. ჩამოვედით სტუმრად ქუთაისში. Ამ უნივერსიტეტში მეტონ ჩააბარონ, რომ არის ძალიან მეგობრული გარემო. პირველ რიგში არის სწავლა, რაც მთავარია და ძალიან ბევრი გაცვლითი პროგრამებია და თითოეულ სტუდენტს ყურადღება ექცევა მაქსიმალურად. გვინდოდა რომ გაეცნო უნივერსიტეტი, არამარტო თბილისში, გაგვეცნო უნივერსიტეტი არამარტო თბილისში, არამედ სხვადასხვა რეგიონებში ჩვენ საქართველოსი, ვიყავით ჩვენ ჩოხატაურში, ქუთაისში, ახლა შემდეგ მივდივართ ზესტაფონში და საქართველოს ტუნე გვაქვს ასე ვთქვათ.